ბიოგრაფია, რომელიც თქვენ ახსენეთ, თქვათ ადამიანს, რომელიც დაბადებიდან აი ამ წლოვანებამდე მოყვება, პიროვნების ბიოგრაფია, რომელიც თქვათ აღწერს მის მოქალაქეობრივ, საზოგადოებრივ, თქვათ განვითარების რაღაც სტადიას. ეს არის მაინც თითქოს ის, რასაც სწორედ ჩვენ არ ვეთანხმებით, ოცნებას მე არ ვეთანხმებ. რაც თქვენ ახსენეთ, თქვათ გენეტიკურად, როცა მშობლების წინაპრების ხაზი მოდის, ეს კიდევ უფრო შორს მიუყავართ ბიოგრაფიას, რა თქმა უნდა, ესეც ფერსუსნის, მაგრამ თითქოს ამაშიც არის რაღაცა შემზღუდავი ადამიანის, იმიტომ რომ აი თავისუფლება, რომელიც თქვათ ხშირად თავისუფლება სულს ისე მოსწყურდა, ხო, ეს მომენტი არ მოდის ამ წინაპრებისგან. ეს დამოუკიდებელი რაღაცა. თითქოს თავისუფლება ხო სწორედ ეს არის გამოყოფა რაღაცისგან, ხო? ამიტომ ჩვენ თუ ბიოგრაფიას მხოლოდ დავუკავშირებთ ჩვენს წინაპრებს, მაშინ შეიძლება იმ წინაპრებსაც უღალატოთ ამ კუთხით, იმიტომ რომ ისინი სწორედ ეძებდნენ სიახლეს ყველა დრო. მისწრაფება იმისი სწორედ, რომ ერთგულ ვიყო და სწორად გავიგოთ ჩვენი ბიოგრაფია წინაპრებიდან წამოსულა, ეს არის სწორედ მისწრაფება იმისკენ, რომ მოდესმე შევიცვალოთ, რომ გავხდეთ ნამდვილი ღირსი იმისი, რომ დაგვერქვას ადამიანები. მამა ჩემი კომპოზიტორი, მუსიკოსი, პიანისტი იყო და ამიტომ 24 საათი მუშაობდნენ სახლში, სულ რეპეტიციები იყო, სულ უკრავდა და მივხვდი რომ რაღაც პერიოდზე თვითონ ჩემი ხანეს მუშაობდი, მე ფორტეპიანოზე ვსწავლობდი, მაგრამ მე წარმოვიდგინე მამაჩემის ყურისთვის რა საშინელება იქნებოდა ეს და როგორც მივხვდი საბოლოოდ, რომ მას მან იცოდა რომ ამას უნდა გადადება მთელი ცხოვრების და ძალიან და მე ტიპი ჩემი ტიპიდან გამომდინარე არ ვარ ეს ადამიანი, რომ უბრალოდ იცით რა არის მხატვრობაში, მე ბევრი თავისუფლება მაქვს, იმიტომ რომ ისევე ჩვენ ოჯახში იყო რომ ძალიან კარგი მხატვრები და ეხლა ძალიან ცნობილი მხატვრები დადიოდნენ, მაგრამ ჩვენ მეგობრები იყვნენ და ისიც ძალიან მომწონდა ეს თვითონ მანერა, მხატვრებიც იყვნენ, ბევრი მუსიკოსებიც, მაგრამ მხატვრებს ჰქონდა რაღაცა განსაკუთრებული, ქართულ მხატვრებს რაღაცა ცხოვრებისეული, ესე ჩქეფდა სულ რაღაცა ხასიათი, ინტერესი, მოგზაურობდნენ, ბევრს ნობდი რომ აქ შემილია მე რაღაცა უფრო მეტი გავაკეთო და თან ესეც კონკურენციისას მამაჩემს ეხა პატარა როცა ვიყავი, აფეს ვერ დაუმტკიცებდი ამ კუთხით მუსიკალურ ასპარეზზე და ამიტომ მხატვრობაში მე უკვე შემეძლო რაღაცა ჩემიც შემოთავაზებინა და ეს ამიტომ ავირჩიე მხატვრობა თავი. მუსიკალურობა თავისთავად ისეთი მონაპოვარია ხოლმე, რომ შეიძლება რაღაცა ნამუშევრის რაღაცა პატარა მონაკვეთს უკავშირდებოდა, ჟღერადი ნაწილი. აი ეს უფრო ჩემი, რომ თქვა არის ხოლმე რაღაცას ხატავ და იცით თითქოს ყველაფერია, მაგრამ ნამუშევარია საშინელი. და მაშინ ხვდები, რომ შეიძლება იყოს რაღაცა ის სწორედ მუსიკალური, იცით რაღაცა გაიჟღეროს ისეთმა ტონმა, რომელიც დაასრულებს, მაშინ მისცემს ხასიათს. სოციალურად აქტიური ადამიანი ნამდვილად უნდა იყოს ჩვენ დროს, ჩემი აზრით ეს არ შეიძლება უკვე ეს დრო აღარ არის, რომ ჩაიკეტო სადღაც და შენთვის აკეთო მხოლოდ. მე მგონია, რომ დღეს წარმატება ყველა ნებისმიერ პროფესიაში არის სოციალურად აქტიურობა ზუსტად და რაღაცის შეცვლა სოციალურ პლანზე, მაგრამ მეორე მხრივ ვიცით არის, არ შეიძლება დაქვემდებარება ალბათ იმ სოციალური ტენდენციების, რომელიც ისედაც არსებობს თავისთავად, იმიტომ რომ მთავარია, რომ აი მუშაობას ეს რაღაცა ბალანსის შენარჩუნება მნიშვნელოვანია, რომ ვიღაცა დაინტერესდეს იმით, რასაც შენ აკეთებ, რომ შენმა აზრმა თქვა, თან შენმა რაღაცა იმოქ ვიღაცისთვის ფასეული გახდეს, რომ მერე შენი სიტყვაც ვიღაცამ თავის რო იყვის, შენც მოგისმინოს და მაშინ გაცულა მოხდება და პირადად საუბარი აი თქვენთანაც ეხლა რო ლაპარაკობთ, ეს ჩემთვის არის უმნიშვნელოვანეს განმაპირობებელი. აი იმის მაგალითად გამოხვიდა ტრიბუნაზე, ყველას მიმართო ზოგადად, ნუ იცოდე ყველაში ვიღაც კონკრეტული ხალხი და აი თქვენ მაგალითად და მეც ხეთრა ხომ საუბრობ კონკრეტული ადამიანები ვარ და ასე შეიძლება გამოსავალის პოვნა მგონია. პროცენტული მაჩვენებელი თვით რეალიზების ხატრობაში ჩემთვის არის დაახლოებით 20%, 25 ალბათ, ეს პროცენტულად 30 ყველაზე დიდი იმედი მაქვს, რაც უფრო მაღალი იქნება. მით ნაკლები სტიმული მექნება რომ ვიმუშაო, მაგრამ მას ჩათვლის სულ ეს რა რაც. ამიტომ როგორც მოქალაქე თვით რეალიზაციის პროცენტული მაჩვენებელი ასევე დაბალია, იმიტომ რომ მოთხოვნაც მაღალია პრინციპში, გინდა რომ რაღაცა მეტი გააკეთო. მაგრამ არის რაღაცა რის ხარჯზეც არის ეს დაბალი და ის რაღაცაში რეალიზების მაჩვენებელი უფრო დიდია. მე ესევე ყველა ადამიანს აქვს, მე მაგალითად, ამიტომ რაღაცა უნდა ცოტათი გაწირო რაღაცის ხარჯზე და ეს უნდა ირჩევ ადამიანს. მაგრამ არის რაღაცა, რაც ვთქვათ, მე ზოგჯერ მე ამაყება ხოლმე. არის ესეთი მომენტები საკუთარ თავში. არის რაღაცა, რომ ეს ძალიან უცხოელია. და ეს ყველა
მაგრამ საბოლოოდ იცით რა, მე მგონია რომ თავი არის მაინც ადამიანი თლიანობაში. Და როდესაც ჩვენ აი ხატვართ აი მე თქვენთან რომ მოვიდეთ ვთქვათ როგორც მხოლოდ ჟურნალისტთან, კარგ ჟურნალისტთან ხო, მე დავკარგა უამრავ სიმდიდრეს, რომელიც თქვენ ვთქვათ იმ დანარჩენ შესაძლებლად შეიძლება ხო. ამიტომ ადამიანი როცა ადამიანთან მიდის, მაშინ ეს ხატრობაც და მუსიკა თუ იქნება მათემატიკა თუ სხვა ნებისმიერი პროფესია, ეს მხოლოდ დამატებითია იმასთან, რაც ეს არის ასპარეზი, რომელთაც ჩვენ გამოვდივართ, როგორც აი ეს სახე, ეს პიროვნება თქვათ, რომელიც მე ვარ, მაგრამ ამის უკან ხო იმალება ასევე რაღაცა დროის ადამიანი, გარკვეული სივრცის ადამიანი, ეპოქის. ძალიან რთულია ეს ამბავი, რომ საკუთარი ბიოგრაფია შეთითონ გაიგონო, მით უმეტე საკუთარი პირიდან, იმიტომ რომ ყოველთვის მეტი გინდა რა თქმა უნდა ადამიანს და მეტი გეგმებიც არის ყოველთვის და ის ბიოგრაფია მწირი, რომელიც თქვათ იწერება, არასდროს ვერ დაეთანხმება ხელის მოწერ არ გინდა, იმდენად ესეთი ღარიბია ეს ყველაფერი და ხატრები, მუსიკოსები ძალიან მათთვის ბიოგრაფია ყოველთვის უკავშირდება უფრო იმ წუთებს, რომელიც ვერავის ვერ ეტყვიო სწორედ. იმიტომ რომ ეს არის სწორედ ის რაღაც პატარა ოდესმე თუ რამე გამარჯვება შენ თავთან კაკაი ბრძოლაში რაღაცა, მხოლოდ შენთვის არის ეს ზოგჯერ მნიშვნელოვანი და სხვა შეება ვერ შეამჩნიოს არც არაფერი, არაფერი მეტყველი მათთვის არ იყოს. შენ კი იცი რომ ზუსტად ეს წუთები წერს შენს ბიოგრაფიას და ეს ბიოგრაფია იცი მარტო შენ. ჩემი თავარი სურვილი რატომაც აი რატომ ვაძლევ ჩემ თავს უფლებას რომ ვთქვათ გამოვიტანო გამოფენებზე. მე არა მაქვს ამბიცია რომ მე ვთქვათ ახლა ესეთი დიდი მხატვარი ვარ როგორც დიდი ისინი იყვნენ, მაგრამ მე ვიცი რომ მე საჭირო ვარ იმ ხალხისთვის ვისაც მე ჩემი ნამუშევრები ვთქვათ შეიძლება დაჭიროს და ეს საკმარისია იცი. მაგრამ სინამდვილეში უფრო მეტი ამბიციებით მაქვს რა თქმა უნდა. იმედი მაქვს რომ გავადრო მეც იმედი მაქვს რომ ესეთი ესეთი სამაქრო მომავალში უნდა გავაკეთო ისეთი რამე აღმოჩენები რომლებიც არ მარტო ისტორიაში უნდა დავრჩეთ, არამედ კიდე რაღაც ახალი უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ თავი არის ეს ის გასაღების პოვნა.